საბრო გერო და აქტივების მმართველი კომპანია ბელსი. პირველად საქართველოში კომპანია ბელსი აცხადებს კონკურს დემო ანგარიშებზე. დარეგისტრირდი, ჩაერთე კონკურსში და მიიღე 500, 1000 ან 5000 დოლარი რეალურ ანგარიშზე სამართავად. კონკურსი გამართება 1 ოქტომბრიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით. არ გამოტოვოთ უნიკალური შანსი, გახდეთ როგორც პრიზის მფლობელი, ასევე კომპანიის წარმატებული ტრეიდერი. კონკურსის შესახებ დამატებითი ინფორმაციისათვის და აპლიკაციის შესავსებად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.wt.g. საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ბელსი. ვართ ერთად წარმატებისთვის.